მოგესალმებით, მაგრამ რაღაცა ისე ცხნარად ხართ თქვენ, რომ ახალი ამბავი არ გაგიგიათ. ამჯერად რაღა მოხდა. აი. Ai araperi iset interes arițos adamianebshi da uradgebas ariprobs rogorts es praza akhali ambavi gaigets da ai ais ragat gapatskhabet kho da anda kide itsi ra kide ari khome ese ro ekha choraobashi ar chamumartvat magram da itsqeba mere itsqeba isis ai ramdeni adamian ro ertat ikribeba da Orame moqevi ra ჭორები არის ეგარქონიათ რომ ეს ხო მაგრამ ნუ წაი რამოდენიმე ადამიანი და მეგობრები რო იკრიბებიან და ვინმეს რამე საინტერესო ცხოვრებას ან რაღაც მოვლენას განიხილავენ ეს ფიქრობ რომ მაინც რაღაც უצინარი ჭორაობაა მაგრამ როდესაც ადამიანი დაждდება მოიფიქრებს შეთხზავს დაამატებს ხო მერე დაამატებს მერე გაფუჭებული ტელეფონის პრინციპი მუშაობს კიდე იმასეთ ის კიდე რაღაცას დაამატებს და აი რამდენად შეიძლება და რა არის ეს ჭორი და რამდენად არიან ადამიანები რომლებიც აი ნამდვილად მგონია რომ იკვებებიან ამ ყოლაფრით ანუ ამის გარეშე აი რა არის ხოლმე ამის მიზეზი ეგ რას ფიქრობთ მგონია რომ ალბათ ამ შემთხვევაში საკუთარი ცხოვრება უნდა იყოს მგონია ძალიან მომაბეზრებელი რომ მდმებათ მომაბეზრებელი არა ხვალზე ამბები შეწორება შემოვიდა მომაბეზრებელი არა მოწყენილი საინტერესო უნდა იყოს შენი ცხოვრება და ალბათ არ უნდა გეცალოს ამისთვის მაგრამ ზუსტად ეს თქვი ანუ როდესაც შენ ცხოვრება არ კმარა შენთვის და მოსაწყენია ამით ამ ძის ყოფის ამ საკვებს და აბა ნიკოლოზ გისმენ ყველა სფეროშია ეს ჭორი მარა განსაკუთრებული სიბოროტით არის თეატრალურ სივრცეში კარგი ნიკოლოზია აი ამ ტელევიზიაში ხარ იქ მარა იქ ისე დაუნდობლები არიან ერთხელ მარა რო მივდივარ და მივყვები ყველაფერი ტრიალებს აი ამ შემთხვევაში 4 ღაა დარჩენილი ესეთი 4 ცოცხალი თეატრალური რომ სუბიქრებო ესენი რო არ იყვნენ დაალაგდება ყველაფერი ხო არ ვიცი აი მე რაც თეატრში მივედი ხო საქმე არ აქვს და გაბოროტა აი მე რაც თეატრში მივედი და თეატრის ცხოვრები ხო მე არ მახსოვს რომ თეატრში აი ესეთი ინტრიგა ჩახლართულიყო მაგრამ ხო აი შენ სწორი თქვი აი ისინი რო არ ყოფილიყვნენ შეიძლება არაფერი არ ჩახლართულიყო ხო და იცი რა ალბათ ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრებაში მომხდარა ის რომ აი არანაირად აი სიმართლეს არ შეეცაბამება ისეთი ჭორი აგორებულა ადამიანზე. ხა, ჩემ ცხოვრებაში მაგალითად იყო ასეთი შემთხვევა. უბრალოდ მე მაშინ ვიყავი ძალიან ახალგაზრდა, ჯერ გათხოვილიც არ ვიყავი და მოიგონეს ჩემზე და ერთ კაცზე ჭორი, რომ ჩვენ სასიყვარულო ურთიერთობა და რომანი, რომელიც თვალით არ მყავდა ნანახი და მიძახდი მაჩვენეთ მაინც. სხვა შორის რომ ნახე ძალიან მშვენიერი სიმპათია. და ალბათ თქვენთან რომ ყოფილა ასეთი შემთხვევა, რომ აი არაფრისგან ნულოვანი რა თქმა უნდა ყოფილა. კი, რა თქმა უნდა და ამ დროს მინდა გითხრათ რომ სულ ერთია საერთოდ არ აქვს აზრი შენს, ასე ვთქვათ, რეაქციას. არ იმიტომ ის ადამიანები მაინც ისე იფიქრებენ როგორც უნდა, ასე რომ შეწინააღმდეგებას რომ არა, უი ესა და საერთოდ მიაქცია ყურადღება. ჩნდება. აი მაგ მოსაზრებას და ხან თანხმები სხვათა შორის რომ არის ასეთი შემთხვევები. მე ძალიან უცნაური შემთხვევა მე მგონი, ეხლა დავფიქრე, საერთოდ არაფერი არ მახსენდება. აი ასე არც კვამლი არც ცეცხლი არც ძალიან კარგი მაგრამ იცი რა კიდე არსებობს სხვა ერთი კატეგორია კიდე ადამიანების რომლებსაც უნდათ და პირიქით თვითონაც უწყობენ ხოლმე ამ ჭორას მაგრამ და მე რა არ გაგიგიათ რომ ამბობენ ნუ რახან ჭორაობენ ესე იგი საინტერესო ვარ ესე იგი პოპულარულია და სტატუსი პოპულარობის მიზნითაც აი ყველაფერი ზეთანახმა არიან რომ 1000 სისულელე და ცუდი სიბინძური ებიც მოიგონონ მათზე. ეხა ჩვენ ყავს დღეს სტუმარი. მონო კატეგორიაში ჯდება ხო? აი რა შეწუხებულია, რომელიც შეწუხებულია აი ამ ჭორებით ნამდვილად რა და მოვიწვიოთ სტუდიაში ჩვენი ლამაზი, ტელეწამყვანი, მომღერალი ნინი ბადურაშვილი. ნინი შემოგვიერთდით ეთერში. მე მგონია რომ ნინი უნდა გამწარებული ყავდეს აი ამ ენებს, ბოროტენებს და ჭორებს. გამწარებული ყავდეს რაღაცა და არა. სწორად გამოვიცანი. ძიაში გამწარებული ესე გამწარებული. შენეთ ახმები ნინი აი ამ მიდგომას რომელიც ბევრისგან აი ნანამაც გააჟღერა, ასე თქვა და თქვა რომ თუ შენზე ჭორაობენ და საუბრობენ, ესე იგი ცოცხალი ხარ, ესე იგი აინტერესებს და ეს უცად არის სული. ნინი მოდი მე სხვა შეკითხვით დავიწყებ და რა დაშავაჩება არა და მე გაეთიანოს პასუხი ჩვენ კითხვებზე. იმიტომ რომ ძალიან გავს ერთმანეთს და აი თუ ყოფილა ნინი ისეთი ჭორი, შენგან გამომ
მომდინარე ვამბობ, არ მიწყინო. Ხო, თუ ყოფილა ისეთი ჭორი, რომელსაც იმ მომენტისთვის და იმ დროისთვის დაუზიანებია შენი პირადი ცხოვრება და ძალიან, ну, დამანგრეველი, ხა არა, მაგრამ ყოფილა. Მე მგონი ნიკოლას მომდოვა. Ეს იგი, არ მიწყინოს. Არა, კი, სული. მინდოდა რომ გაგვეერთიანებინა, ხო? Აი, არ ვიცი, რაღაც არიან ადამიანები, რომლებსაც მე მგონი საზოგადოება იჩემებს და ერთ-ერთი ადამიანი ვარ მე. Amogiceva. Am văzut rost, ragața, mi-am gândit agar, dar am ce mi-am gândit, dar mi-harie, am agar. Ai, ho, da, s-a dat, hei, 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 ai, Ise, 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 უხერხულობის განცდა და სუ ამის მტკიცებაში ხო არა ეს ესე არ არის მგონი ამას ასე არ აქვს აი ზუსტად ასე თქვი რომ არა ხო იცი მე იმდენად იღლები რომ მე საერთოდ ეს ურთიერთობაც ვეღარ ეწყობა იმიტომ რომ ეხლა ყველა არ არის ესეთი ადამიანი მაგარი რომელიც აი ეგრევე რაღაცა ამ შენს პოპულარობას ჭორებს ჩაკეტავს და საერთოდ არ მიაქცევს ყურადღებას რა ძალიან ბევრს მაინც შინაგანად დაწუხებს და შეიძლება იმ მომენტისთვის გადაყლაპოს მაგრამ შემდეგ რაღაცა სხვა ხო აი სუბრობდება და მე მაინც რა იწევს ამას? აი რა, რა მიზანია? პირველი ბიძგი რა იყო? საიდან დაიწყო მართლა საერთოდ? არ ვიცი, მაგრამ აი სულ მესმოდა და შეიძლება აი მე ალბათ იმიტომ რომ რაღაცა ჩვენი მთელი ოჯახი ჩანს და ჩანდა და შეიძლება მეც რო აი გამოვჩნდი, მე შემდეგ უკვე დაიწყეს ჩემზე ჭორაობა და მაგრამ აი მაგას არ ვიცი, ვერ ვაბრალებ ვერაფერს რა. მართლა არიან ადამიანები, ვინც არიან ამოჩემებულები მთელი ცხოვრება და აი ვიღაცამ რო ძალიან ბევრი დააშაოს და რაღაცაები, აი არ ვიცი, ცხოვრობს ხალხი როგორც უნდა, მაგრამ იმაზე არ ჭორაობენ და შენ თუ აი რაღაცა ოდნავ. ხო, აი ცოტა ჩემ ბამბაც ჩხრიალებს როგორი გამორჩეულა ზოგის კაკალი არა. ნანა, გამორჩეულად ლამაზი, გამორჩეულად ნიჭიერი, გამორჩეულად წარმოჩენილი, რომელიც ბავშვობიდან სული ხო პოპულარული. მაგალითად, წავი დამ თელი ჩვენი ჯგუფი გუდაურში დასასვენებლად და რო ჩამოვიდოდით ვივიგებდი რომ ნინი ბიჭსანეს და წავიდა ნინი არა და მთელი ჯგუფი ერთად ვიყავით არა და შეთან ერთადი მთელი ჯგუფი ერთხელ უთხარი მე რაღაცა დაიწყო ვიღაცასთან რაღაცა ურთიერთობა დაურეკეს იმ ბიჭს უთხრეს რაღაცა სიმინძურეები ტყუილი რაღაცა ოღონდ რეკავენ ოღონდ იცი რა თელო ჯახთან რეკავენ თილის სურველები ატარები ნუ კაი ჩემ ხელ გოგები რო რეკავენ ბებიები რეკავენ და ურეკავენ იმ ბიჭების ბებიებს ბებიები არის ჩართული. აი ეს ჩამოაშორე ბიჭიო. ნინი, აი რა რეაქცია ბრუნდა. ზახი როგორ არა, კარგი. ნიკოლა. დარეკავს ვიღაცა, ნუ გადაიხარშება, გადაიხარშება, ეს ურთიერთობა გაფუჭდება. მე ვეთქვი, კაცო, არ ყოფილა შენი ღირსი კარგად იყოს. მე მეორე ისევ დაიწყება და დარეკავენ ისე, ო კაცო. ჩაერევი, ერთი 10 ჯერ და მე 11 ჯერ თუ ო კაცო, არ ყოფილა შენი კარგად იყოს. ყველა კარგად არის ბაბა. არა ვარ კარგად. რამდენი იყოს კარგად? რამდენი იყოს კარგად? აი რა რეაქციები გაქხომე. ნინი, ან პირველად როგორი რეაქცია ქონდა და მე ხო არ ცოტა გულგრილი ხო არ გახდი მე ასეთი ჭორების მიმართ. იცი რა არის, თავიდან ძალიან ბრაზდებოდი. ეხლა უკვე რაღაც იმუნიტეტი მაქვს, შეჩვეული ვარ, რომ ვიცი, რომ როგორ არის, ის ძალიან უფრთხილდები ამ ბოლო დროს, საერთოდ ცდილობ, რომ აი არაფერი ჩემ გარშემო არავინ არის. აი ძალიან ცოტა ადამიანმა იცოდეს რა ხდება ჩემ პირადში. ძალიან კარგია. იმიტომ რომ, ხო, რა ვიცი, შეშინება ხდება ჩემ პირადში. სიმართლე რომ გითხრა, მართლა შეშინებულიც ვარ, დაღლილიც ვარ, არც მინდა რომ ამდას ლაპარაკობდნენ. არ ვიცი, ზოგს უნდა მაგალითად, აი მე არ მინდა. აი ძალიან არ მინდა და ძალიან შევწუხდი, ძალიან დავიღალე და აქეთ განგონდინებიებიდან მოყოლებული, რატო კავენ პარტნიორთან მის ოჯახთან ამოჩენებული ერთად ადამიანები. ხო, აი მე სულ ვფიქრობ, აი მიზანი რა არის ხოლმე ასეთი ჭორების შექმნა. იმიტომ რომ მას კარგი უნდა. კეთილის მსურველი? კეთილის მსურველი. შენ არ გინდა შენი თავისთვის კარგი, მაგრამ მათ უნდა ჩვენთვის კარგი. ნიკოშა, გახსოვს ის ისტორია ერთხელ მომიყვა, რომ აი ისეთ მაგა, როგორც ძველი ისტორია ერთი 10 წლის თუ შეიძლება მეტის, რომ სადღაცო ვიყავიო, ნიკოშა მიყვება და ეხა იქ არ მოყვე ტელევიზორში. არა, კაცო, მაგას არ ყვები ტელევიზორში, მაგრამ სადღაც ვიყავი, ნუ ისე მოყვები რა. სადღაც ვიყავი და ძალიან კარგ ბიჭს მოეწონეო, მაგრამ მერეო მითხრაო, ხომ მკითხაო შენზე აზრი, მაგრამ მერე ისეთი რაღაცეები
mitchreso, inizeoro, tabișe, vicave, da, rabici, agaru. Agaru, da, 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 își jerebs imediat arări dar jereșeni am. Rarit, ușnobi, adamieni, chiromeli, certe, dar gîțnob, sta ugrăut, așa, televizorul da nici este, nu, așa, tik argista vechitele bag, mod socar da unda roga gîțnob, smara, mere răgază, du. Scuze, scuze, scuze. Sau trebuie ruat, poate, ba tăuș mere, dar arări, cu noi, nu, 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 Ara, imitam rom ravici, ai cetul lui Ucla, am gândit că e popularul gamon. Ara, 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 ara. Mați ar ganut stiat să cutar tău. Ați văzut ce se va mișca, albat, avea ruhte bine rari. Ai ide, sat ca și albat, am gândit la prisaris, este ciudit, fi se va da mie nebis. Ima da mie nebis, romle, sat ar și uzviat, sai dumlușena. Da mere i treben, e tan mogolas mere, rugur, cui tu, cu mere, ai amateps, mere i samateps, mere i samateps, ai ena. Ei, nu e chiar Comara, însă, gaguigierul, acebit, tafsit, oneben, vitom conda, urtiertoba, vitom mai da ușat nimic, moț onda, anuhvarda, Savidat se încă la perioada darcea iscalcheu când. Oh, nu, îmi dau roșii pentru că au iscalcheit. Și da, ai răvit, ci răzalian. Am avut prom maximal urat, ha, da, ce am pus vico. Da, Echa unde David scoate se rachte, băieți. Echa unde David scoate Am chelai mișcăm de. Iți rău. Ideea are erti factori, ciro. Ai dașirat, ai adamiane pzevam bopins, tăt moțon se șoare bătăvise tăvze. Şavi piarit că moțon, te mi-ți aru şavi piari. Bevra tu proșeile bai. Zendes, ho adamians că ideu pro dit popularul băsta, am popularul bizgama. Ai nini magazie cine știe că vaș podișine ana. Rândul tău piro bap popularul bizcharis chi am şab nelmam care mat am din mai. Nu alba te gîți răgat popularul bizchemet genel nătilea. Tum să me tu me kit chem. Concretul ăt nini pădurașul, arăzros armdome biară, chemze, ai anșavi, an tetri, certot, armdome biară, ragața sa ise. Ho, mart, o mindă, dar holot, ragața ce mișe mă cum e debitim, hare, ganhilul, cum are, se ho arhteba. Și asta pa mi se da, albat, ho, șau ma piarmat, imuc me da, ratcom de popular, pa se magram, nu, imdenat, bevri, sudiram, gamigia, imdenat, bevri, mai mult, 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 mai mult,
არსებობენ ადამიანები, იყო ბევრია ასეთი ადამიანები, რომელიც არის ჩემი გულშემატკივარი რა. აი მქონია ისეთი შემთხვევა, როდესაც აი ძალიან გაუბრაზებული ვარ სოციალურ ქსელში, რაღაც საშინელებები მოუწერიათ, დაუწერიათ და ნუ ძალიან გაუბრაზებული ვარ, მაგრამ გამოსულ ვარ გარეთ, შემხედრი აი არ ვიცი, ჩემთვის აბსოლუტურად უცნობი ადამიანი და ისეთი თბილი და კარგი სიტყვები უთხრამს, რომ მე გადაუწონია ყველაფერი ეს ნეგატივი. შესაბამისად აი ეს არის რა, ნუ ეს ესე დგას. Ho, შესაბამისად, მაინც ეს იგი ხდება ის, რომ ადამიანი, რომელიც არის წარმატებული, ლამაზი, კარგი მომღერალი, ტელეწამყვანი, ნიჭიერი, არაჩვეულებრივი ოჯახის შვილი, ალბათ იმის მიმართ კიდე რაღაცნაირად გამახვილებულია ესე. თვალი, ყური და შურის მომენტიც ალბათ არსებობს, მაგრამ ნინი მინდა გითხრა, რომ ვერაფერი ვერასდროს ვერ დაგაკლო შენ ამ ჭორებმა და რაც თავარია, აი მე ნიკოლოზ დავეთანხმები 100%-ით, ახლა ჩემს თვალწინ ჩემს ხელში გაიზარდა, შემიძლია ვთქვა ნინი და არ მახსოვს არასოდეს, რომ ან ვინმეზე ეჭორაოს, ან ცუდი ეთქვას. და ალბათ იცი შენი, აი ასეთი ხასიათი ხდება შენთვის მომგებიანი იმ თვალსაზრისით, რომ ვერ გაკლებენ მაინც ამ ჭორებით ვერაფერს. არაუშავს ის პატარ-პატარა რაღაცა სტრესები, რაც შენ ამის გამო გადაგიტანია, წარსულს ჩაბარდა ალბათ. Ho, ალბათ მე თვითონაც რა ვიცი, ისეთი ძლიერი ადამიანი ვარ, შეიძლება ემოციური ვარ საშინლად, მაგრამ არ მეტყობა ეს ყველაფერი და მაინც ყოველთვის თავი ისე მიჭრავს, რომ შინაგანად ეს რა ჩდება წარმომდგენია. შინაგანად ძალიან კი ხშირად ყოფილა, მაგრამ სხვა შეშ არაზოს არ მქონია, რომ აი რაღაც დეპრესიული, კი, ცუდი განწყობა მქონია, მელანქოლია, მაგრამ აი დეპრესია, სახლში ჩაწოლა, წამლებით, ეგეთი რამე რა ვიცი, არ მახსენდება, რომ აი ესე კი ქონია რთული პერიოდები, მაგრამ ლოგინად ჩავარდნა. აი რაღაცნაირად ყოველთვის მაინც ვცდილობ, რომ ღმერთმა დამიფაროს ჯერ არც ისეთი არაფერი არ მომხდარა ალბათ ჩემ თავს, მაგრამ მაინც ყოველთვის ვცდილობ, რომ საკუთარი თავი ხელში ავიყვან, იმიტომ რომ ბოლო საბოლოო ჯამში საკუთარი თავის პატრონიც, შველელიც ხარ შე და თუ არ უშველე შენ თავს, ვერავინ ვერ გიშველებს. ძალიან არ მომწონს კიდე აი რაღაც აი ვინმეს რომ შევეცოდო ეს არ მინდა არასდროს, რომ აი ვინმეს აი ეს ნახე როგორი იყო აი შეხზულა ესეთ ჭორებს, რომელსაც აი მართლა იგონებენ ადამიანების ხედან და იგონებენ ერთი თვის აქვს, იცი რომ მალე ქრება ეს ჭორი და აღარ ვიხსენებ რა, რამოდენიმე ჭორი მთელი ცხოვრება დამზდევს, მე ჭორი ვიცი და არ არის მნიშვნელოვანი, მე ჭორი ვიოს და იყოს დამზდევს და ბევრს მაინც ეგრე გონია, მაგრამ ნუ მაგასაც შევეგუე რა, თავარია შენ იცოდე რა როგორ იყო. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოხედი ჩვენთან, გამონახე დრო, ძალიან რთული დღე გქონდა შენ დღეს და გაქვს კიდევ წინ და ძალიან დიდი მადლობა და მართლა კეთილი სურვილებით დამთავრებული იყოს შენს გარშემო ცუდი ჭორები და კარგი იჭორაონ რამდენიც უნდა. ჩვენ აქ ყველას გვიყვარხარ ის. მე ჩვენ აქაო. ძალიან დიდი მადლობა. დავემშვიდობოთ ნინის და რეკლამაზე გავიდეთ შევისაროთ, მაგრამ მანამდე უნდა შეგახსენოთ სვის კაპიტალის შეთავაზების შესახებ, რომელიც ამჯერად ეხება ბიზნეს და აგროსეს. თუ მსგავსი ტიპის წესხით ხართ დაინტერესებული, აუცილებლად უნდა დავარეკოთ სვის კაპიტალს ნომერზე 2333. რეკლამის დრო დავბრუნდებით. დროებით.